Ahsrul da neba mati, Ahsrul da neba kartveli erisa, gaumarjos damoukidebel sakartvelos. Ჩვენ ბედნიერი ხალხი ვართ, რომ ღმერთმა გვარგუნა ეს მისია. ამაზე დიდ რამეს ჩვენ აღარასოდეს აღარ შევძლებთ. ამაზე დიდ დღე ჩვენ აღარასოდეს აღარ გვექნება. ამ დღით ვიცოცხლებთ ალბათ. საღამო მშვიდობის დღეს თავგადასავალი ბატონ აკაკი ასათიან სტუმრობს პოლიტიკოს, რომელსაც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის ბრძოლაში საკუთარი ისტორია აქვს. როგორი იყო ბრძოლა თავისუფლებისთვის და რა თავგადასავლები აქვს მას თავის თანამებრძოლებთან ერთად? დღეს თავად ბატონი აკაკი მოგვიყვება. საღამო მშვიდობის, ბატონ აკაკი. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და მაინტერესებს, ვიცი რომ თქვენ ხართ რეპრესირებული ოჯახიდან, ერთი ბაბუა დახვრიტეს, მეორე გადაასახლეს. აი თუ გახსენდებათ ბავშვობაში, თუ საუბრობდნენ ამ თემაზე ოჯახში, თუ ეს იყო ტაბუდადებული თემა? არა, ტაბუდადებული არ იყო. ბებე, ჯერთ მიხარია რომ შენთან ვარ. დიდი მადლობა, მე ძალიან მიხარია. მე ძალიან მიყვარდა ყოველთვის შენთან ურთიერთობა ტელევიზიით და ასევე. ხო. Ara, çemtan ara, bebeğe მზდიდნენ, ხო, იმიტომ რომ ჩემი მშობლები, мама სამთო ინჟინერი იყო, ომის შემდეგ უკრაინაში დონბასში ჭირდა ინჟინრები და ჩვენი გპიდან, პოლიტექნიკურიდან პირდაპირ უშვებდნენ კურსებს ხოლმე. ხო, და იქ მუშაობდა, ну დედას გაყვადა. ამიტომ მზდიდნენ ბებიები თბილისში, დედის დედა და ზაფხულობით სოფელში მამის დედა და ყვებოდნენ ბაბუაზე ჩემებზე. ოღონდ Ну машина ესე იყო რეპრესირებულებში რომ აი ტყუილად დაიჭირეს, ну აი მე ხვდებოდი რომ თათ ტყუილად არ უნდა ყოფილიყო ეს ამბავი. მე გაირკვა რომ ესე იგი დედის мама რომელიც აქვე დახვრიტეს დაპატიმრებიდან ერთ თვეში, ცოტა ესეთი აგრესიული ტიპი იყო. იყო ну ბრალდება ტერორიზმი, ნაციონალ ფაშისტი, რაღაცა ჯგუფი შექმნა. ტერორიზმი რა თქმა უნდა კონტრრევოლუციონ კონტრრევოლუციონერი და ნაციონალისტი ნამდვილად იყო. წაიღეს მის ციგნები, გადარჩა მარტო რეული პატარა და იმით ხვდებოდი მისი ლექსებით და დამოკიდებულებით. და მამის мама დამოუკიდებლობის კომიტეტი იყო ესეთი, იმის წევრი და მეთაური იყო. სამი კაცი კი იყვნენ მართალია. ხო და ამიტომ ყვებოდნენ და ჩემთვის იყო როგორი რამე, იცი რომ ძალიან კარგი ადამიანები იყვნენ. ჯერ ერთი იმითაც რომ თავის ქვეყნისთვის, თავის ქვეყნის თავისუფლების იდეა შეეწირნა. და პიროვნული თვისებებითაც რა. ხო და ეს სულ აი განწყობით ვიზდებოდი რომ აი ამათ წამართვეს ის ადამიანები რა. და ჩემი მშობლები გაიზარდნენ როგორც ხალხის მტრის შვილები. ძალიან მწარე რამე იყო ესა და ილუზია საბჭოთა წყობაზე, საბჭოთა კავშირზე, რუსეთზე, კომპარტიაზე არასოდეს არ ქონია, არასოდეს. ფაქტია რომ ოჯახში იქნებოდა ეს ანტისაბჭოთა განწყობები, ხო? აქედან გამომდინარე, ხა ბებიები ყოველ შემთხვევაშიც ყველა ვარიანტი იქნებოდა. ბებიები შობლები იკავებდნენ. შობლები იკავებდნენ. აი თქვენ როდის გაგიჩნდათ, აი თუ გახსოვთ როდის გაგიჩნდათ ეს ანტისაბჭოთა დამოკიდებულება ზოგადად ამ ყველაფრის მიმართ და აი მიამბოხე თუ იყავით და ხმამაღლა თუ გამოთქვამდით ხოლმე ამ? რა ისეთი დრო იყო ახლა 60-იანები და 70-იანები, აი სკოლა და სტუდენტობის ხანა ჩემი რომ ამაზე არ იჭერდა თქმაზე და თან პირველ სკოლაში ვსწავლობდი ახლა ნუ ეს კერა იყო ხო ჯე ილია და ორბელიანების შეთქმულების მონაწილეები ბარათაშვილი დაფაზე იყო ეს ხალხი. ხო და აი რაც გინდა მეთქვა, ხო, ну გაიღიმებოდათ და იქნება მეგო სხვა დროს ვილაპარაკოთ მეუბნებოდა. ის რომ ვინმეს ახლა მე რომ გავიზარდე ახლა კამათობდით ხოლმე ამ თემებზე. და ის რომ ვინმეს ახლა დავებეზღებინე და რამე, არა ის კი არა სოფელში ახლა გურულები ძალიან პოლიტიკური ხალხია, ხო იცი? რამე თავყრილობა რო იყო სულ რაღაც ყამაცობდი ამ საბჭოებზე და არგუმენტი მქონდა მარტივი რომ აი შეხედეთ მეთქე ამერიკაში საბჭოთა ტელევიზია და გაზეთი ამბობს რომ არის ერთი ამბავი არჩევნებზე ხო აქ ერთ კაცს გისახელებენ და 99%-ს უწერენ სად არის დემოკრატია მართავს ჩივის აი ბამალა იძახოდნენ და პარტკომი შეესწრო მას იმას ვედავებოდი კოლმეურნეობის პარტკომს და კარგი კაცი იყო როინი არქვა და მერე ბებიაჩემ შეხვდა მე არ მითხრა არაფერი და კაც თქვენ ოჯახსო კიდე ეს უნდა ეხლა ეს ბავშვიო და მე ხარ დავავეზობ სადმეო და ეს არ გაჩერდებაო ეთყობაო ხო და მიხედოთ რა ამბავია
ბებია მოვიდა ტანკი, მაგრამ ეღიმებოდა. ხო იცი, აი თან მაინც მოწონდა რომ ესე ჭკვაზე ვიღავ. დედა იყო ექიმი. ექიმი, დიახ. მამა იყო სამთო ინჟინერი. დიახ. აი თქვენ რა მისწრაფება ქონდათ ბავშვობაში? აი თქვათ როგორ აირჩიეთ პროფესია, როგორ მიხვედით? არა, ეგეც აუზდა რა, ბებია იყო, ნო, აი ფანატიკოსი ჩვენი ისტორიის, დედის დედა თამარი. Tamar Mepe, David Ağlan, ise mele parak ebo da xoğun. Ma çe sahip gegone ba içinom da mat, ra. Mahsus ro, eksi tlis mi gavi. Eğe maşin arvi çodi da çamrça esa ro, bebiye salgac mi gavdi. Da na, ditu rağaca uam ravi xalq ilgam dunar et. Da bebiye mekit xa rahte be oda galak diyorma tabi mi gavda ro, çask da tiriri. Bir fikri vini gulaseti gaci xo. Ambadeni halkı tam dumar et gaz, bebi açı mı tiris. Zaten realitsi var, ho. Ho da ayes gözünübe su gamı var. İşte çamak alıp da dede açı mı la para ki bu da literatura zede, dede onun için de karga turusul literatura. Miyuhe da tam Rusya biz velur obisa, mez gamı var, gansak utrebi, tay tavisupali, no ara sapçota Rusya bi, ay bunini magalitet. Ну Путин ვერ შემაჯავრებს, უნდა თქვა და თვითონაც ესეთი კაცი იყო ემიგრაციაში წავიდა და წავიკითხე წერილი გამეხარდა რომ ნეტა თბილისი მაინც გადარჩენოდაო ამ ბოლშევიკებს ამ ურდოსო და იქ ვიცხოვრებდიო ბერლინში და პარიზში ცხოვრობდა ნობელი მიიღო და კაცი თბილი ტიფლის მასე როგორც ეძახოდნე იქ ვიცხოვრებდიო ის მაინც ისინი მაინც გადარჩენოდნენ გამეხარდა რომ ეგეთი წერილი ნუ ასეც აზროვნებდა Başörüs ეგეც დაწერა რომ ყველგან მომხდარაო რევოლუციები ამბებიო და ბოლოს და ბოლოს ესო გამართ გავსწორდებაო მაგრამ ეს მაწუხებს ესენიო ურდოს გაზრდიანო ბოლშევიკებიო აი ხედავთ მათ ახლა უკრაინაში ხო და ამიტომ ბუნებრივად ეს მიდრეკილება მქონდა და რატომღაც აღმოსავლეთ ჩვენება ჩავაბარე ხაიამი იყო პოპულარული ჩვენთან. ხო იცი ეს ახალ ბავშვური ისა აქრო და ახალ რუსულ თარგმანებში იყო ძირითადად ევროპულ კლასიკას, რუსეთი ვიცი, ქართული ვიცი. მოდი ახლა ამათ ისინი ვიცი, ასე ჩავთვალე. ხო, თუმცა როგორც ვიცი, პედაგოგიურ საქმიანობასაც ეწეოდით. დიახ, ერთი და 1978 წლის, აი 14 აპრილს მოგიწიათ ქუჩაში ქართული ენის დასაცავად გამოსვლა. აი ეს პერიოდი მინდა რომ გაიხსენოთ. მაგრამ ან მანდ და კარგია ეგ რომ გამახსენე, იმიტომ რომ ვასწავლიდი სამხატვრო სასწავლებელში იაკობ ნიკოლაძის სახელობის. ჩემთვის ყველაზე ესეთი სასიამოვნო სამსახური იყო. ბავშვებთან ურთიერთობა თან ახლა ეს მხატვრები უნდა მომავალი მოქანდაკეები ესენი იყვნენ და ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ და ძალიან კარგი პედაგოგიური კოლექტივი იყო და ერთი წელი ჩავენაცვლე ძალიან კარგ ალბატონს ქართულ ლიტერატურაში და ესთეტიკაში ახლა ესთეტიკის დიდი სპეციალი ვიყავი მაგრამ ზოგად საუბრები მქონდა და არც იქ უმალავდი ჩემ განწყობებს და არც არავინ დამდებდა ამის გულისთვის არ იყო უკვე ეს ეპოქა და მოვიდა ეს დრო კონსტიტუციის სხვაშორის შეიძლება არც არავის მიექცია ყურადღება თვითონ შევარდნაძემ რადიოში მახსოვს ხაზგასმით თქვა რომ კაცო აი რუსული ენა ხო ხმარებაო იქნება რაღაცა სხვა სიტყვა მოუძებნო თუ უხერხული სიტყვაო ამ ხმარებით გაყვა ხალხი რომ რაღაცა რუსული შემოაქვს სახელმწიფო ენად ნუ ერთა კავშირის სტუდენტობა დაირაზმა უნივერსიტეტი აკადემია სამხატვრო სასწავლებლის და აქ დილი ჩავედი და უკვე ჯარები იდგა კაცო და ახლა მე არა მაგრამ უბრალოდ თავობას ნუ შიში ქონდა 56 ახსოვდა წელი ხო და ის იყო სახში ავედი სულისმიტო გძელდებოდა ეს ამბავი და დარეკეს იქ სასწავლებელი და არ ქონდა იმდას ლექცია რო ბავშვებიო შეგროვილიან არ ჩერდებიან და მიდიან და ითხოვენ მაშინ ის მოვიდესო შენზე ну მივედი ხო რა შეზამთი ეს ბავშვები არიან ყველანი გულანთებულები და გაგვიზეხი თუ თქვენ მე მეხარი ახლა მე ვიყავი მე მეხარი მაშინ პატარა ეგა 3 წლის ვიყავი ის რომ მოხდა მეთქი არ ვიცი რა მოხდება მეთქი ჯარი დგას იქ ჩასასვლელებში მე ვერ წაგიყვანთ მეთქი რა და თქვენ ხომ მიდიხართ მე მივდივარ ხო და ჩვენ წავალთ იცი რა როგორ გაგაჩერეთ მეთქი მე მეხარი რა ესეთ რამეზე
Mara ben bir gagi zorbet metk. Dek ayda koyulanı gayikrip ne? Ha, cini adresi ko şekrebe pedagogiz de ez gayi gesro. Şekrebe az gamo vedi de otku mimes mi seklas problemi şeyli başa yeknen. Dok argi halkı yok zaliyana. Direksiya isini de. Çat elektron mevar cini abdegi metk ira. Rusuli ya. Rusuli ya. Ofisyal. Da Alyosha vebxodze iqo khatvari da zalyan saintereso katsi tbilisili da ima tkva ro ara me mostrebuli var vasit rameebs chatsere tu qola tsida avda givart da ase miigo pedagogiurma kolektiva nu kha bavshi mas gaiges ar da ima da amto chatvales ro me unda gavzolodibat nu bavshebit tsaviden da ro tsamo gamovdivar kho me tsuna movdi tsamovde kho Ay az maşin miyuktiro, muvessere bıldı da mu kide blubas. Şöbeli muvide de verga diyordun pedagogi. Biz de akar göktem kalkıydı da ilaba dede muvide ki tuluz bavuşta darıyor. Pudayın hom masavlu beli ya gibi soğuk asos. Nuk ay gavu edildi de bir fikre ez kalli şemdige bada. Sardarıyon da kalbat onu eseti amba uyan metki de kallani çavidin. Uf, ona çasulu vabara o da ekran. İçeri, rayçırımlem çavumiyedim maşin. Romovdi yedi, pikrop diyor. Ama sen de İlyas boyum kartuliz deda. İka da ahlo bitno. Mesela diye bir zgabsi epizod. Da bir pikrero. Esam bavi etkena cikne va. Sonra ile falan. Sonra mesika da izdeba. Ay siko sada maşin ro. Ay saat hebi moedanze. Ek tavi suprebis hayri. İko rogulik zaman kodaycı. Çakoy tuliro. Baba zaman koyun tavra da çayı sunt kalkarız da merak ede çakoy tavra kopunuz. Ege tigriz ne oba? Tam uku de bulu biz gamut çıkadı biz rusyat kıyarım korni. Dağıt olot, şevinatçın ot, torbuli reba, Romelis itfalistine sakın tipo ena, tartuli, eniz gamut çıkadı. Ես ու այդ մարդը չէ, մարդը սակարտովոշի մողտա դա մեր սամոզտը թրամետ ձալի դա իձուլ է բուլի գաղթեն ուղասպուս չայի ձերատ, դավիսի են է, չյանի մեզումր է միստպիս մանալիս. Այգականցտարադուսաց Vakit çemi başlıyor bas, student ama ahlakız da bas. Diğer tarafın sorduğu bas, filiseli, işte biz sorulur biz gönden. Tehlike kadar kartpelo bas. Vakit işkere, batum izni yok adamı da piyol ligası kok espiyol çuymaşı, bedniyeli çem bedniyeli bas azmalı erkonda kutayışı. Tüm okta bodi pekmut argavat stendi. Meori ligis maçebze davdiyordu, gorsi, sazkhagan, santrediyashi, ak davdiyordu, filisi lokomotivze. Da dinamo sotkunuz da ertir ya. Այսամը պրամետ ես մեր է, եգա, ուտխոնձ դա էրդի, գացնովի էր բլատուկ, այուցնովի էր բլատ, իկո դիդի գարգույվա, այս հետիվը դիդի գամարջովա, չվեն, վի մի որբ զոգի ծնովի էրատ, մեջ է մեգովրեպյա, դա զոգի ա Իկացնում սապճոյթա գունդի է, խով, նարյամ չվեն թույս խորսը իկո, որ չվեն եմ մա, շեզվես ես, դա սխատաշորիս պել սապճոյթի, ամխելակոր անայք, որմա գունդվա մորիգո է վրոտասի, սապճոյթա կավշիրիս արսեբովիս Չյենի էրոնուլին ագրավիս գամարջովաս է, ալբատ իգիվը դամոգ իդը բուլավա կապուստա, իգիվը գանցտա։ Հատի է էգար, մեկ այդ ունիչ էրես տավոբ է բիկո ամեսցին, արվելա ձևի, կինքլա ձևի, ռոմելի էրտիջը կեցբախ, Да, ყველამ სადაც იყო, ყველამ დაიყო ბიაშვილი, იაშვილი გერმანიაში მიხაროდა, ხო აჩვენებდნენ მათ გოლებს. გურული ადრე წავიდა ჯერ კიდე გავში, ჰავს წერენ ჩვენები ფრანგები, ჰავს ამბობენ საერთოდ. მაგრამ საბჭოთა ხუნდები ედოთ ფეხებზე რა. ესენი ხო, ეხლა ისინი რო შეაგროვო. ფანტასტიკური ნიჭის ხალხი, არაჩვეულებრი. Մագրամետ խոմա ռաղացը տվիրթի եկ իդատրամ սապճոտա։
Ხოდა აი ამ ახალ თაობას ეს ტვირთი აღარ აქვს. ხოდა როგორც თავარი. უკვე მივხვდი რაღაც მომენტში ისე თავგანწირვით იბზოდნენ რომ მივხვდი რომ მოიგებდნენ. გული გამისკდებოდა ალბათ. Da am koçoram ro gaitana da mamar da ro ay vorapse muigeben netkira iseti muxti ganqoba iqo imdenat tamashi da is ki ariqo tekhnika tumsa taktika iqo ro stori absolutno chaniolis tavi dades albat e namdivat namdivat da nu mteli sakartvelo faktia ro ise gaakhares ro akhere saqale khalki kho imsakhurebs ertkhela radi tsikharuts ra ხოდა ეგახნეს ეგეთ რამე იყო 91-ში რა 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში რამე თუ აღსრულდა ნება მათი აღსრულდა ნება ქართველი ერისა გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს არავდეს ერთი ჩვენ ბედნიერი ხალხი ვართ რომ ღმერთმა გვარგუნა ეს მისია ამაზე დიდ რამეს ჩვენ აღარასოდეს აღარ შევძლებთ. ამაზე დიდ დღე ჩვენ აღარასოდეს აღარ გვექნება. ამ დღით ვიცოცხლებთ ალბათ. ბატონ კაკო, თქვენ მითხარით, რომ დისიდენტი აღარასოდეს არ ყოფილიხართ, თუმცა აქტიური მონაწილეობა გაქვთ მიღებული აი წლებში, როდესაც ჩვენ მოქვეყანამ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა დაიწყო. აი თქვენი პირველი აქტიური შეხება პოლიტიკასთან როდიდან იწყება? გარეჯის ამბავზე ხედავ, გადმოვიხედე აი ვიდან და მოდის კოლონა. Студентებს ახალგაზრდებს აი ლონდრერო ფილმი ჩამორჩენილი ჯარისკაცი რო ედევნება პოლკს ნუ იქ ვითო მოდელს გადააც აი დაახლოებით ეგრე რა პოლკს ჩამორჩენილი ჯარისკაცივით წავედი მე ვთქარი და ისეთი ხალხი იყო გაყოფილის გამგე ჩემი უფროსი მეგობარი ნუკრი მანჯალაძე და დარზე დელაშვილი ანა კაცაძე ლია რა ვიცი შვილი და ლიზიკო ბაგრატიონი საერთოდ დიდებული ხალბატონი ხმა არ მოვიარა რა წავედი მე ვთქარი მე გავყვები ამ ხალხს მეთქი და აწი მოვალ თუ არა აღარ ვიცი მეთქი და ჩავედი გავყვები და აი უნივერსიტეტთან ხო მაგრამ ეს აქტიური რამდენად იყო ნუ აი მიტინგებს არ ვაცდენდი მე თემოს უმბათაშვილის თუ ცოტა იყო მით უმეტეს რომ მოგვიო დაგინახავდიო ამ სიმაღლე ხო ვიყავიო და კაი ხასიათზე ვდგებოდიო რა ნუ ყველა მიტინგს მე და ლევან ახმეტელი ჩემი სიყრმის მეგობარი არ ვაცდენდით არ ნუ არც ერთი ოდნა თუ რაღაცადმე რაღაც გაფორთხელდებოდა რა მაგრამ მე ისე მოხდა თან პარალელურად უკვე მე და ჩემი მეგობრების ჯგუფს ქონდა ორგანიზაცია ფარნავაზი მონარქისტული როიალისტური მიმართულების და ვფიქრობდით რომ რადგან გორბაჩოვმა დაუშვა შედარებით თავისუფლება რაღაცა გამომცემლობა რაღაცა წიგნები რაღაცები გამოგვეცა თქვა ჩვენი ემიგრანტების მე გურამ შარაძემ გააკეთა ბევრი ვერ მოასწრო ბოლომდე ისინი ხო აი მე მაგალითად თვლი რომ აი მემუარისტიკის შედევრია ზრუნავალიშვილი და მაქსიმალურად უნდა იცნობდნენ ქართველი პოლიტიკოსები ეს იყო დიდი ერუდიციის დიდი გემოვნების კაცი და ხო და აი ეს კლუბი ფარნავაზი ქონდა რა ამ დროს გახმაურდა რომ ხა ყველამ ერთად მიტინგზე რომ მონარქისტული პარტია შეიქმნა. ხო გადავწვიტეთ რომ ნუ ახლა ჩვენ ეს კლუბია იქ ვინ არიან ისინიც დაინტერესდნენ და შევხვდით ერთმანეთს ლურჯ მონასტერთან ვერის კარში და როგორი ნიშანდობლივია ეგ ხო ააშენა თბილისის ამერის მაშინდელის ანუ ამირას აბულასანის ძმამ. აწმინდა ანდრიას სახელზე, ანუ გიორგი რუსის მამის სახელობაზე. ხო, ერთგვარი ის იყო კოჭის გაგორება, იმიტომ რომ იმის წალობით დაწინაურდა აბულასანი, თუმცა მერე მის შეთქმულებაში გაერია და დააქვეითეს. ყველაფრიდან და თამარი ზროინდელი დგას რა, 1985-6 წელში აშენებული. ხო, და იქ შევხვდით, დავილაპარაკეთ და გადავწყვიტეთ ასეთ ცალ-ცალკე იმას, რომ ჩვენ თქვით, რომ გაზეთს გამოცემას ჩვენ ავიღებთ ჩვენ თავზე და სადაც იქნება ერთად ვიქნები და ასე ვიყავ თემო ჟორჟოლიანი ბიჭები არაჩვეულებრივ კაი ბიჭები იყვნენ და გიორგი ხონელიძე დაიღუპა ტრაგიკულად ასე და მე მოხდა ისე რომ ახლა მიტინგები მიდის და ამ მონარქისტებმა რომ ლაპარაკობდით ლაპარაკობდით იცი რა თემო რომ ამითხრა რომ ახლა მე დიდი ორატორი არა ვარ რა ბიჭებიცო ახლა მახვრივი ყველას ერიდებაოდა მოდი ჩვენი შენ გამოდიო ჩვენი სახელით რა ახლა ვერა ვთქვი ვარ იმიტომ რომ
Ჩემს ნაწილი ცხინვალში იყო წასული, ჩვენ სოფლებს იცავდნენ, რაღაცა ვიფიქრე ხალხი კარიკაცო და ახლა მე მიტინგი დავამატლო და გამოვედი მიტინგზე და ეგ მოსკოვში რომ დამიგასპადა ვთქვი, საშუალოს პირველად აქ მიტინგზე ვთქვი, ქალბატონებო და ბატონებო, ხალხს აქაც კი რეაქცია ჰქონდა რა, ასე მოგმართავთ, იმიტომ მე რა მაიცოდა, დებო და ძმებო, მამულიშვილო, მეგობრებო, ხო და მე შემოვიღე ესა. Იმიტომ რომ ჩვენ მონარქისტები ვართ მეთქი და სხვები გთავაზობენ ნოე ჯორდანია საქართველოს, ზოგირა საქართველოს, ნუ აღარ ვამბობ კომუნისტებს, მაგრამ ჩვენ გთავაზობთ დავითის და თამარის საქართველოს მეთქი. Ну, аудиო ახტაცება გამოიწვია ამ ამბავმა და ჭანტური ამით რა მახსოვს, რას დემაგოგობ. Და ჩვენს გადმოდი მეუთხარი პრობლემა. აი ეს იყო რა. Და აი რა ყველა მიტინგზე, ამბავზე, ნუ ახლა რაღაც ხან ფორუმი იყო, ხან რაღაც ეროვნული ფორუმი იყო, ხსნის კომიტეტი იყო და აი ეს იყო. მე დისიდენტი არ ყოფილვარ და თქვათ პირველი, აი პირველი ტალღის ბოლო ვიყავი, ვინც ჩაება ამაში. ხლა როგორი მომენტი დგება ხოლმე, იცი ზოგი, აი ადამიანს სულ აქვს არჩევანი, რა თქმა უნდა სულ აქვს. მე შევარნაძემ დაარქვა ჩემი არჩევანი წიგნს და მართლაც მას სულ არჩევანი უწევდა. მე არჩევანი არ მქონია. აი ესეთი ამბავი დაიწყო, აი მივიღო ამაში მონაწილეობა, არ მივიღო მონაწილეობა. ეგეც საკითხი არ მდგარა. Деда вами ამ ამბავზე ვიყავი გადართული, ხო? დავდიოდით სხვაგანაც, სხვათაშორის ერთი პოლიტიკა, ერთი სიკეთე, რაც მომცა პრობლემები უფრო მეტი. აი ქვეყანა გავიცანი ჩვენ და ხალხი. სხვადასხვა მხარეები, კუთხეები. ჩვენ ისევ ცხოვრობთ, რომ ჩვენ სამშობლოს არ ვიცნობთ. Და მე ვთვლი, რომ ნუ ამ ასეთი ქვეყანა, ასეთ პატარა ტერიტორიაზე, ასეთი მრავალფეროვანი, ასეთი მდიდარი, სად დარ ვიყავით ხოლმე რა, ჭოპორტას პამიდორებად ცნობილი, ისე მახსოვს შენ ისეთი კარგი ხალხი იყო, იქ რაღაცა ხალხთან შეხვედრა და ამბავი მქონდა. ვიყავი მაგალითად აი აზერბაიჯანელებს სოფლები როა ტრასაზე საგადაგიანო და ესენი და ესენი არიან, წანისის ბრძოლა რო წავაგეთ, 500 აზერბაიჯანელი იყო და ჩვენ 300 მოხე, 300 არაგული ხო დაიღუპა და კიდემ თიულები ჩამოვიდნენ და გაერთიანდნენ ესენი და 2000-იანი რაზმი განადგურეს სპარსელების. კაი, ჩვენები, ჩვენები თიულები და მოხევები ჩამოვიდნენ, მაგრამ ესენი ისმი თანამორწმუნეებს შეებრძოლნენ ჩვენი გულისთვის. ზვიად გამსახურდიაზე მინდა რომ ვისაუბროთ. ზვიად გამსახურდია დღემდე რჩება ქართულ პოლიტიკაში გამორჩეულ ფიგურად და თქვენ მას პირადად იცნობდით, მაინტერესებს როგორ მოხდა თქვენი ნაცნობობა და თქვენი დამოკიდებულება მინდა მის მიმართ, რომ კარგი, საკმაოდ ისეთი რომანტიკული ისტორიით გავიცანე. ახლა ზვიადი, ნუ სკოლაში ხო პირველში სწავლობდა და აი რაღაცა ანტისაბჭოთას რო ვიტყობდი და დამოუკიდებლობა და ამბავი. ერთმა მასწავლებელმა მითხრა, იცი რა, შენ ახლა ცოტა თავი შეიკავებ და მე რო გაიზრდები, ალბათ ზვიადის გვერდით აღმოჩნდებიო და ჩამრჩა ესა რა. ეხლა კონსტანტე მამამისი, ხო დიდი მწერალი იყო და ნუ ახლა მის რომანებზე გავიზარდეთ. და მე მახსოვს, ჩოხა ახალუხით, ახლა მაშინ წარმოიდგინე 60-იან წლებში ბავშვი ვარ რა და სკოლიდან გავიპარდება და ხედავ სასტუმრო თბილისში პატარა სირჩით ერთ ჭიქა და კონიაკს დალებდა და გამოვიდოდა. აჰ, ჩემთვის იყო ჩოხა ახალუხით კონსტანტინე. ხო, ახლა ეს უკვე თავისთავად. ზვიადს ეს ფორა ჰქონდა ყველასთან და ზოგ შურდა და ნუ რა ეკნა, იმის შული არ უნდა ყოფილიყო და ჰქონდა ეს ფორა მოძრაობაშიც. მაგრამ სხვა რამე არის ზვიადი, ხო? მას შეეძლო ნებისმიერ სფეროში გაეკეთებინა კარიერა. მეცნიერებაში, ლიტერატურაში, თუნდაც ადმინისტრაციული რამე პირიქით სიხარული იქნებოდა, ხო კოციაშვილი, ამბავი. Ეს დათმო ყველაფერი და ჩემში იწვევდა ეს უდიდეს პატივისცემას, აი ვიცოდი რომ კაცი არის სადღაც, რომელიც მაშინ ნერვები ნაკლებად იყო ცნობილი. ნუ აი თავია გადადებული აქ საქმისთვის. და ბებია იცნობდა დედამის თამარს. აი რაღაც აი ესე ჩორეული, მაგრამ მოხდა ისე რომ კულტურის სამინისტროში მუშაობდი ცოტა ხანს და იქ გავიცანი ვაჟა-ფშაველას ვაჟი ვახტანგი, უმცროსი, უფროსი მოგახსენებათ დახვრიტეს. კაკუცა გააპარა იმან და ლევანი ვახტანგი შესანიშნავი კაცი, იმასაც რაღაც ხმებს უცხელებდნენ რა იყო, მაგრამ რაღაცა სიგიჟე, ხალხი არ ყოფილიყო.
ეს იყო ქრუმი ვიტკაცი რა ამ დროს რა ძალიან სხვანაირი. ხოდა ისე მოხდა რაღაცნაირად ეტყობა იგზნოეს ჩემი დამოკხელს რომ მოვკიდებდი ხოლმე გადავეხეოდი მეგონა რომ აი ვაჟას ეხვევოდი. ისეთი კაცი იყო გეტყვი ახლა მაშინ ვერ გავახმაურებდი რომ ჩამოაგდეს სამხრეთ კორეული ბოინგი საბჭოთ 93-ში. Ატყდა ერთი ამბავი და პირველად იყო რომ აღიარეს რომ ჩამოსაგდები იყო და ჩამოავდეთ. იმას სხვა მიზეზები ჰქონდა. სამას კაცია ესე რა, ჩამოყარეს როგორც არაფერი. ხოდა ვახტანგი ჩამოვიდა სპეციალურად ჩარგლიდან და სამინისტროში მოვიდა მომძებნა. აქ არის აკაკიო და გამოვიდა მეც გამეხარდა მისი ხმა გავიგონე და გადავეხვი და გამიყვანა ის. მოვისეთ ადგილას უფრო და შვილო მეთხრა. შერჩებათ ამ უღმერთოებს ეს ამბავიო, ხო, ამდენი მსხვერპლი ჩვენთან რომ და კიდე ახლა ეს ხალხი უდანაშაულო. აგ ეფიცებით არ შერჩებათ მეთქი და შენ დარწმუნებული ვარ მეთქი. გაგახარებს ღმერთი შვილო და გარდაიცვალა. თქვენ როგორ თიცოცხლეთ მეოთხარი. და თქვენ ამას მოვე, ჩვენ ამას მოვესწრებით მეთქი. სანაძლევოებს ვდებდი რომ მეოცე საუკუნის ბოლომდე ჩვენ არ დაბჭებით საბჭოეთში მეთქი. ამას სხვა მიზეზები ჰქონდა. Ну, хედავდი, ახ პოლიტიკა რომ აინტერესებდა, შეუძლებელი იყო დაალპარა საბჭოეთი, ხო? და გარდაიცვალა ვახტანგი, მივედი სამინისტროში, ზაფხული იყო და ოპტიმიანი. მივედი სამინისტროში, ორი შეგულებაში ვიყავი თუ რაღაცაში და მითხრეს, რომ კაცო სადახარ შენაო, ვახტანგი გარდაიცვალა, ახ ვიფიქრე და ნუ აქ გამოასვენეს აქ კაზბეგის ქუჩიდან, ხო? ხო და სარგავსი წაასვენეს ავტობუსით. ახლა ამ გამოსვენების დროს ეს სასახლე ერთ კაცს ეკავა შემდგარი იყო ბიჭო მეცნობა ეს კაცი მაგრამ სუკა ჭაყავრევებულია რაღაცნაირია ვინ არის ფიქრობ წავედით იქა სავსე ავტობუსს თანამშრომლებს ჩავედით ნუ ჭირის უფრო გაიმართა ხო და მწერლებიდან იყო მარტო ირაკლი ამაშიც რომელსაც აი კულტურული კაცი იყო და ესმოდა რომ ახლა ვაჟას შვილის გასვენებაში უნდა ყოფილიყო. მანდამაც ხები ნუ არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში. ხო და აი ეს კაცი აღმოჩნდა ჩემს პირდაპირ და თქვი რომ აი მაინც როგორი კაცია მეთქი ირაკლი აბაშიძე რომ აი ჩამოვიდა აქ მეთქი. ხო ნუ იმა თქვა რომ ესო კულტურის საკითხიაო რა. ხო და რაღაცა შევყევით ლაპარაკს და რომან წედლიძე და მე ვიცხედით ერთად პატრიოტი კაცი ამ სამინისტროში მე დამეგობრდით იქ. და ეს ვინ არის მეთქი ეს კაცი ხარ? ვერიცანიო, ზვიანდიო. ბიჭო, სახტან დავჭი. ხა ასეთ ურთიერთობა არ ქონდა, მაგრამ ვიცოდი ზვიანდი რა, ბავშვი, ვიცნობდი. რომ ისეთი ის იყო, ახალი ჩამოსული იყო და მოტეხილი იყო ძალიან. მე გაიმართა წელში. ბიჭო, ვიფიქრდა ხო რომ მორჩა ეს ამბავი? ეს მოვიდა ამ ჩვენ ავტობუსთან და შეიძლება თქვენი ავტობუსით წამოვიდა ხოლმე უნდა თქვა დიდი რო ვიყავი ეგონა რაღაცას. რა თქმა უნდა მეთქი მე დაერვანდა მოთხარეთ. აღარავინ არ მოვიდა ავტობუსში. ხო, ერთი იყო ბოძაშვილი, სახალხო მთქმელი, ლევანის კალასელი და ბავშვობის მეგობარი და მძღოლი და ჩვენ. ზვიადი, მე და ეს რომანდი. იცი როგორ გამწარდი რო აი რაც გინდა მოხდეს და კაცი თქვენთვის იბძვის და იმისთვის არ არის რომ ავტობუსში რამდენიმე კაცი ამოყვეს კაც. ის დავიფიცე მაშინ რა. ხო და გზაში რაღაცებს ყვებოდი, რაღაცები ვილაპარაკეთ და ნუ მე ხო ჩამჩა მეხსიერებაში და მას დავახსოვდი და არ ვიცოდი და მე ძალიან რომ დავახლობდით მოძრაობის დროს სახში უთხრა თავის სულს რაღაცას წავიხემსე, წაი დავწვიყავით, შემოვირბინეთ და ისევ გავდიოდით რომ აცო გახსოვს მანანა იცი ვინ არის აკაკიო ვინაო და აიო იქ რო ვიყავი ვახტანგის გასვენებაში და რომ ჩამოვთქვი რომ ვიღაცა კარგი ახალგაზრდა შემხვდაო რა არც ისე ცუდად არის საქმეო ა ეს არისო ვა გამიკვირდა იმიტომ მანამდე კრინტი არ დაუძლებს ამ თემას აი ესეთი იყო ბატონო თქვენ ეგეთი ზრდილობიანი კაცი ხო აი ბავშვს დაელაპარაკება და წამოდგებოდა ხო ესეთი იყო შეგინება არ მახსოვს აი უცნაწური სიტყვა არ მახსოვს ნუ გამწარებული იყო გარეწარი, არამზადა ეთქვა რა. აი რო გამწარდებოდა რა. არაჩვეულებრივი აი ქართულად გაზრდილი კაცი იყო ძალიან.
თუმცა ამდენმა დევნამ შევიწროებამ ლანძღვა გინებან რო ნახო პრესა ხო რას არ აბრალებენ ძეებს წერენ სიგიჟეებს რაღაცებს ხო გამუდმებულმა თვალთვალმა ერთგვარი რა თქმა უნდა ის მას თავის ის გაუჩინა და უფრო გაამწარა მითხრა ერთხელ ხო იცი რაღაც გამოკითხვები ტარდებოდა უკვე ხელისუფლებაში ვიყავით და ну პირველი ზვიადი იყო მეორე მეხოლმე და ნუ სხვები და ნუ ახლა ხო და ერთხელ გადავასწარ იმ გამოკითხვებში და მასთან და ჩემთან მოქონდათ ნუ ახლა და გადავდე ხოლმე ეს არ მივაქციდი ყურადღება და ამირე გამოდიო ავედი ჩვენი ტელეფონი იყო მარტო ორს ქონდა და რა სიტყვი ნახევა კი მეოთხარი და რა სიტყვი იცი რა არის მეოთხარი ხალხი თვლის მეოთხარი რომ აი თქვენ რომ ხისტი ხართ და რადიკალური და მე ხრო მატყობენ რომ უფრო რბილი ვარ ხო თვლის რომ აი თქვენთან რო ვარ და გარბილებთ ეს იმის რეიტინგია თორე ახლა რომ მეოთხარი რომ დაგიპირისპირდეთ მეოთხარი ჩავო 2%-ზე ხო მართალი ხარ რომ ეს ეგრევე ფიქრებ და თქვენც რომ გეფიქრათ ამაზე მეთქი გაჩერდა ხო ეს იმდენი სიმწარე ნახევო ვერვერები ხოლმე ჩემ თავსო და შენ რომ ერთმა დაგინდო რო აი ეს არ გაგაბოროტაო რა აი გული მომიკვდა ეგრო მითხრა ბავშვები მყავდა 40 გრადუსი სიცხით და მე-11 ექიმი მოვიდა რევაზ ლაბაძე შესანიშნავი კაცი პედიატრი არ მოვიდნენ სხვები ვერ ვივიწყებ ეტყობა რაღაცა სხვა ძალა უნდა კიდე აი მანდელამ რაც ახლა ჰაველი ეგეთი იყო მაგრამ ჰაველი 2-3 წელი იჯდა და ყველა პატივისცემით ექცეოდა ჰაველი იყო რა და მანდელამ მართლა არანორმალური რამე მაგრამ ნუ არ მანდელასნაირი იყო ვერაფერი მაგალითად ვერაფერი ხო კოსტავა რო აი შემწყნერებელი გულგახსნილი და ესეც ძალიან თავისებური იყო ხო და ეს რა ისე და ეს აი მონარქიული პარტია მე რაღაცა ჯერ ხსნის კომიტეტი იყო ფორუმი იყო ერთი რა უნდა მოყვე რა და აი მოხვდი აი ხო ამ იმაზე უკვე 9 აპრილის მერია კომუნისტები დასუსტებულები არ არის მიტინგები მაგრამ გუმბანიძემ ოკუპაციაც აღიარა ყველა საბაბი არ არის გახურების რა და შედან ესენი და ირინას გავახსენე სარაშვის რამდენიმე ხნის წინ და მოკვდა სიცილი არ მოხსოვდა ხო და ლაპარაკობენ ზოგერას და ვიღაცამ თქვა რომ რაღაცაა ვისაუბრეთ რომ მოდიო ისევ ავაფეთქოთ ანრიკოთი ავაფეთქოთო ან რუკი ავაფეთქოთო ან და ზაკოს დავესხათ თავსო შტაბს ამიერკავკასიის ჯარების ა ზიარა პირველად თავი ფიქრობ ახლა ეს სერიოზულ ლაპარაკობი მგონი ამას მეთქი და ჭანტურია ბუცა თქვა რომ მოიცათო თქვა ეხლა ნახოთ რას ფიქრობს ამაზე ნორმალური ადამიანიო და ყველა გამომხედა მე. ზიარ ახლა ეს მიყურებე. ძმება მეოთხარი, მე გამოყვებით ყველაფერში მეთქი რა, მაგრამ იმედი მაქვს ხუმრობთ მეთქი. აფეთ თუმცა ზაკოს მივადექით, მაინც და ეგ სიტყვითაც კი მიმართე ოფიცრებს. ხო და აი ამ პროცესში ხო და ახლა ჩემთვის სხვათაშორის აი მონანიებაც კი რო იყო. დედა ჩემი მუშაობდა რუსთავში ექიმან და მერაბ კოსტავას და მაგის ვიადის მეგობარი იყო თამაზ ჯანელიძე, თემურ ჯანელიძე, შესანიშნავი კაცი. და მუსიკოსი კაცი იყო და ოთან გადაურჩა დაჭერას ხანძლებად და იმას. და მისი მეუღლე იყო პაციენტი და ჩემის და მასთან გამიდი მითხრა და ჩემო რომ ისეთი კაცია ერთი უნდა გაგაცნაო და ჩავედი რუსთავში და ვიყიდე მე-12 ტომი ხალხური პოეზიის მახსოვსი მაღაზიაში შევედი და გავარე ხო დედას ველოდები და გამოვიდა ეს კაცი სვანურკუდი ახურა ესე სიმპათია გამარჯობა თაკაკიო მე ესე და ვა ძალიან კარგი მე უთხარი რა კარგიაო ასეც ვიცოდიო წიგნი რა ნახა და აგარ ერთერთი უნდა გითხრავ რა არ დაიჯეროო ზვიდეთ სამბავიო ეხლა მერაბი ხოზის შენახავ გამოვა მერაბიც ზვიადიც გამოვა შენახავს და ატრიელებენ ისე როგორი რამე იყო ჩემთვის. ბიჭო, აი გული გამინათა, იმიტომ რომ მართლა ცოტა ისე ვიყავი რა და კიდე თუ რამე მჯეროდა, კიდე უფრო დავიჯერე. და მართლაც. მართლაც. ხო და ამასობაში, ნუ ესეთი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდა ზვიათთან, რომ ნუ მასაც აი დიდი ის ქონდა რაღაცა და ხა გზნობდა ამ ჩემ დამოკიდებულებას მიზნამი რა. ნუ აი მთელი ცხოვრება ესე იყო რა. მე ჩემთვის იყო კერპი ხო არ დამალა. Hayır! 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 Hay
დემოკრატიაზე. ამ დღის შემდეგ პირველად ხომლად უდანდანიანად გამოაყენებს საქართველოს სრული დამოუკიდებლობის და საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან ამოსვლის მოწყობას. ბატონ კაკო, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ 1999 წლის 9 აპრილზე. ამ დღესთან დაკავშირებით ყოველს თავისი ისტორია აქვს, მე მაინტერესებს აი თქვენი ისტორია 9 აპრილის და ზოგადად აი რა ხდებოდა იმ პერიოდში თქვენ სირკულე. ახლა 9 აპრილს მე ვიყავი ნუ რიგითი მონაწილე ეროვნული მოძრაობის რა. ნუ აი ფარნავაზი კლუბი, მანაჯერი მონარქისტებთანაც არ ვიყავით გაერთიანებული. Ну, артовებდი მიტინგს, მონაწილეობდი სახალხო ფრონტის ჩამოყალიბებაში. ჩემი უნივერსიტეტის მეგობრები გია ჟოჟოლიანი, ირაკლი მაჭავრიანი, რომლებიც მე სულ ყოველთვის სხვა პოზიციაზე იყვნენ, მაგრამ დღემდე ძალიან ახლო მეგობრები ვართ, აი ძმები ვით. თავიდან ხო როგორ დაიწყო ეს ამბავი? Თემა იყო აფხაზეთი მათი რა გადაწყვეტება და მოთხოვნან თავი ჩვენი მთავრობისთვის რეაგირების. Ხოდა მიტინგებს შორის ფეხბურთი იყო, ახლა ფეხბურთი მართლა ის იყო თან სულს ვითქვამდი ამ ფეხბურთზე და მე და ჩემი მეგობარი ლევა ახმეტელი წავედით, ისე თამაშებოდით, სიმართლე ვთქვა, არ მახსოვს გონი ზენიც, არ მახსოვს. და დინამოზე ვიყავით. ხოდა იქ ბიჭი დადიოდა ტრიბუნებზე დროშით და ხალხო ამბავია და ვიღა ტიპი მოძდებდა ალბათ კაგებეშნიკი, ხო? წამოხდი ხო? შეეშვიმეთქი ამას და ხალხი წამოვიდა გაქრა ის კაცი. უკვე ისეთ ხასიათს დამაყენა ამან, თუ აგრესიულზე რა ამბობა. რო გამოვედით სტადიონიდან და მოდის ხალხი და ხედავთ ეს მოედანი რა ჩელისკინები რო ხო ესო გადაკვეთაზე თამარის დგას ვიადი შუა წრეში რუპოლით მარტოკა და ძმებო დებო მტერი აფხაზეთს გვეცილება დავირაზმოთ ამბობ. ნუ ახლა რას ვიზამდით ხო? ლერი მანქანა დააყენა კიდე ყველა არ მოპაშინ არ იპარავდა კაცო ხალხი. დააყენა მივედი ძვიათან. დაუდექი გვერდით ჩემ ხედა. Ну ახლა მიცნო მე და აი ახავართ მეთქი, ასე ხართ მეთქი, ხო? Ну ამ მოწოდებით დაიძრა. დავიძარით, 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 აღმართს მოუყვებით ახლა კოსტავას დღევანდელს. და დაიღალა. Да ახაც პომეჩი მეუბნებოდა. ჯერ მიტინგებზეც არ გამოვდიოდი, ეს არ არის პერი. შენ ისა ლაპარაკი და ხმა ხო კარგი გაქო. ხო, რაც ამაკნოთ. დავიღალევი ხო და მეც მე ბოტერი გვეცილება აფხაზეს გავხედე ბიჭო ხედა ერთი 10000 კაცი მოყვება უკვე რა კოლონა რა მე მითხრა ყველაფერი გათვლილი ქონდა ხო იცი რომ ჩაუვარეთ ნუ კიროვის პარკს ვერის პარკს იქ ხო კალბურთის სასახლეა აქაც იქნება ვერც 3-4000 კაციო თამაში იყო იქა და იქაც დავძახეთ და რომ ამოვედით ფილარმონიასთან რო გავიხედებ, ხედავ რომ ნუ რამდენიმე 10000 კაცი მოდის. და ფილარმონიასთან რო გავიდა, გავხედე იქიდან მოდის ამ მელიქიშვილზე კოკა გაწერილი მოუძღო და სათავეში კარგი ბიჭი ჩემი და აკაი გაწერილიას ვაჟი, დიდი ფილოლოგის ჩვენის. რო იქიდანაც კიდე ერთი ამდენი მოდის და დავიძარეთ თავრობის სანდო. ეს არის 4 აპრილი. იყო ილია ჭავჭავაძის საზოგადოების ინიციატივით. იდგა საკითხი აფხაზეთს მიხედეთ. Ну ისინი რაღაც. Ну, ღამის თემებით, ამებით ვართ და თან უსმენ რადიოში ჩემ მეგობრებს, უცხოურ ხმები არ მჭირდებოდა ეს რადიო თავისუფლება ისინი. ისე რაც ვიცოდი, არ ხდებოდა. საბჭოში და ამ მეგობარს ჰქონდა და ბიჭო, ხედავ რომ მანდამაინც დიდი სიმპათიით არ გვაშუქებენ, რომ აი აფხაზებს ჩაგრავენ. იქ იყო ეს ხივიტები, ვიღაცები არიან იქ რამდენიმე კაცი, ვინც ამას დღემდე მუშაობს. ჩამოქანდა წერეთელი და ბათიაშვილი. აქ და წერეთელი და დაიძახა რა ჩვენო ასე მოსკოვს რომ შევაშინებთ ესო პირიქ დაწყობთ თუ დამოუკიდებლობა მოვითხოვოთ და ეგ არის მოსკოვის შეშინების საშუალებაო. ბიჭო, ვიხდი რომ სწორი ეს კაცი მეთქი რა და შეტრიალდა ეს ყველაფერი რა. მე და უკვე გადაცემებიც რომ არა თურმე დამოუკიდებლობას ითხოვე. Да, и да წავიდა ეს და უკვე ღამე, უკვე წინა დღეს ხო ჯავშანი მანქანები გაატარეს, ხალხი ჩაუწვა მას ჩემი მეგობრებს ლევონი ახმეტელის ლერის ოჯახი ჩვენ მეუღლიელ მუხრმაჭავრი არის ქალიშვილი. ხო რას ამბობ და ისა, ის იყო ერთ-ერთი პირველი რა, ვინც გადაიღო იქ რომ დაუცხნენ ამეებს. იგივე ის კოკა გაწერელია, იგივე თემო კოლიძე. ახლა მივხვდი რომ ეს ამბავი რაღაც მიექანება რაღაცისკენ 56 წლისკენ რა.
Vara, nu miqti da miqti ra. Ну, голос ყო хаосისკენ მიდიოდა, ხელისუფლება ვერ მართავს. აქ ჯერ თავი მოუბმელია, ხო, მოძრაობას არავითარი ლეგიტიმაცია არ აქვს. ეს ხალხი გამოსულია რა რეგიონებიდან ჩამოდიან. Ну, ცოტა კი შფოთავდი ამაზე, რომ ეს хаოსის სახეს იღებდა ეს. Ანუ შემახსოვს, დავიღალე და ორი ღამე ზედიზე გათენებული ვქონდა და მეორე მას ხო გავალო სახში რა პირო წალს შევისხავ და დავიბან რაღაცას უნდა. ხო და წევარ და ჩემი შვილი შემოვიდა უფროსი რომ მითხრევ ჯარისკაცები დგებიან უკვე თაცმინაზე რა. ხო და სანამ და ჯერ ატარებენ ხალხსო და წამოხდე ხო რაღაცა. არავის არ უთქვამს რა ხა დედაჩემს უთხარი შემ დედა მე უთხარი აა ელექტრესო ჩამოევლო რეგულარული ჯარი ჩვენ არ ყავდა მეთქი და ომია მეთქი და რო ჩამოევლო და ვიკრიბები თუ რა უნდა მეთქვა რომ იცი რა მე ხო დავიღალე ან დედა არ მიშურს თუ რა და ხო კარგიო და ანუ არც მე უღლეს პატარა ჯერ არც იყო დაბადებული დიდი სხვაობა და უფროს უნდა და უთხარი იცი ეს ბავშვიო გაჩნდება რამე იყოს მე უთხარი რაცა ხო უნდა იყოს კაცი პატრონი გამძლეა მისი მეთქი ჩემი მეუღლე პირიქით ბოლო ხარდამჭერი იყო ამის ყველა შეშინოდა მაგრამ ნუ არ იყო სხვა გამოსავალი და რო ჩავედი ისე მახსოვს თამრიკო ძალიან ნერვიულობდა ჩხეიძე და მომვარდა მე და მომკიდა ხელი და დაშალე ხოლმე ეს ხალხი დაშალე ხოლმე მე თამრიკო მეუთხა მე ისე დამშვენელი ვარ ამათი მეთქი ნუ ძალიან განიცდიდა და მაგრამ ვიფიქრე რა ხდება მეთქი და ზურა ჭავჭავაძე მოვიდა და ისე აგო მეთქრა ცუდი ამბავი იქნებაო და შენო ისე ტიპი ხარო რა შვიდიო და ნუ იქნება ქალები ხო არა რა ხარ მე ვთქარი და ქალები იქნება დაარწმუნო იარეო რომ გავიდნენო რა ხოცავენო ეს ოხრები და ხო ხონელიძე გიორგი ბაცაძე კაი მე ვთქარი რა და ხო და ქალები როგორებია ჩვენები მივალ ვეტყვი არაფერი არ მოხდება მაშინ იქნებით თორაფერი არ მოხდება ნუ კაი მე ვიფიქრე შევაშინებ მეთქი და მეორე ჯგუფს უთხარი რომ კაცო აქ ამბავი იქნება მეთქი მითუმეტეს არ უნდა ვის ეს რომელი საათია ეს არის 12 პირველი ხო და მე აი რომ გამოატარეს ეს ისინი ჯავშან ტრანსპორტ აი მაშინ აი შიში ზნობა ეს ნატ აი გამიქრა მივხვდი აი ბძოლებში როგორი მე ხოლმე ჩვენები რა წინაპრები რომ ა მოდი ხარ და მოდით რა და ვიფე ტანკებით მებძვი თქვენი დედავატირე კაცო ხო და აი რომ ჩამოდგა და უგზემოდან და დადგნენ სამხედროები უკვე და გავარდ და ვანიკო მითხრა რომ ასე ხო და დავინახე ნაცნობი გოგონები ჩვენი აი ა დემეტრაძე კიდევ ერთები და გავიქეც იმ პირველი სკოლის მხარეს ავდგებათ გვერდით ბახთა თუ რა გინდათ აქ მეთქი და აი ამ სულ ვიძახი მოუბრუნდა ბახმა გავიგონე ჯახის და მოუბრუნდი და ეს შეასკდა ეს ჯარი ამ ფარებით ამ კოლონას რა გავწარდი ჩემს სიცოცხლეში ეს იყო ალბათ 10-15 წუთი როცა აი არ მახსოვს აი გონებიდან გადავედ აი მახსოვს რომ მე და ვანიკო გლეჯდით ხეს ბახში რაღაც დაბალი ჯუჯახე იყო და იმის იმეებით ვინაშვებოდით ვებძოდით იმ თუმცა ბიჭებმა ჩვენთან აქეთ იყვნენ კარატისტები მორაგბეები ეგეთი დაგადუგე ჩემს სიცოცხლეში არც კინოში მინახავს არც ნუ ჩხუბში არაფერში და დაახევინეს ერთი ორჯერ. აი ბაბუს ვეძახოდით დაგვარი აღმერთო წწომია მგონი სულ მოძრაობებში იყო ეს კაც სულ წინ და ის გადაეღობა და ეს და ბაბუ წააქციეს რომ დაკრეს დაახევინეს უკან აიყვანეს და დაცემულები აყავდათ და აი ესე ბძოლით ნუ ვიხევთ ნელ-ნელა უკან რა მე რაღაცა ლავგარდანი იყო მოგვიძეთ ვედავანო ვესროთ იმან არ ვიცი რა მოუვიდათ მე 120 კაცი ყავდათ დაშავებული მათ ჯარისკაცები რუსები ოღონდ თუ ყველა ეს დარტყმები და იმ დანით და იმ პისტოლეტით კი არა და ხელბარებით და ნუ გავედით იქა და გაჩერდნენ ისინი აღარ გამოკიდებიან რა ხო ჩამოვჯექი დავკარგე ვარნოც ერთი ამ ჩხუბში ხო ვეღარ იმაშვი და ზივარ რა ხო და ბიჭო მორბის ხუთი ცოლქმარი შვილიშვილი აღმოჩნდა რომ იქ იყო და შვილო რა ხდებ არაფერი მე ვთხარი დიდი ამბავი იყო მაგრამ მე მგონი ყველა ცოცხალია მეთქი და გაიგს გავახარებს ღმერთი და ორი ბიჭი შემოესმა თესა შენ არიციო რა იყო მეთქი
არა შუაშიო იქო, სადაც იყო ჯიძო, იქო დაღუპულებია ეს როლესმე. ამ დროს მაგავიდა რომ ეს 6-7 საათია ლიჟრაჟობს, რომ უნივერსიტეტიდან ზვიადი გამოდისო, გავცვალდით ყველანი და ზვიად მე თქვა, დადგენილი არაფერი არ ვიცითო, მსხვერპლის თავობაზეო. Მაგრამ ნუ დაშავებული ძალიან ბევრიო, გამაგდით, ყოჩაღად იყავით. Ну, გავიდა და ეგრევე დაიჭერეს, ეგეც უყოდანი აკრიფეს. ედპ ტელესტუდიასთან იყო. Მოკლედ გარედა დილა გათენდა და ბიჭო ხედავ ბოძებზე გაკრულია და აუყოთა გვარები რა. ერთ ჩემი. Და მათ შორის ნინო თოიძე ჩემი კლასელი, ის მეგონ სხვა აღმოჩნდა ბიჭო მედალერი, ნუ ჩავიკეცეთ რა. ჯერ ისედაც რამდენიმე ნაცნობი იყო. Აუ ეგეთი ისა, მაგრამ აი შეიძლება რაღაც ისე ჟღერდეს, მაგრამ გულის სიღრმეში ნუ სანამ დაღუპულებს გავიგებდი, მხოლოდ სიამაყის ზნობა მქონდა, რომ ვაჟო ეგრეც გადმოცა ვრემემ. Оказали ой ожесточённое сопротивление. Мы მომიტინგებ. Რომ აი ვიფიქრე ვიომეთ, მაგრამ დედაცვატე და შიშველი ხელებით მეთქე. Ну, ამ დაღუპულებმა ამახტინა რა, თან ხალები კაც. ოგონები. ეს იყო ჩემი 9 აპრილი და მთელი ცხოვრება მახსოვდა სხვათა შორის მერე არჩევნებში წასვლა მონაწილეობა არ მონაწილეობა საკითხი რო იდგა აი მგვარი მოგიდა ის იყო ჩამოყალიბდა გამოვეყავით ფორუმს და რო რა ვქნა ეხლა რა ვარ გეგმებზე ფიქრობდა ავდექი და ვიფიქრე ვიღაცა ხო უნდა თქვას იმიტომ რომ ეროვნულ მოძრაობაში ცოტა დისიდენტური დოგმატიზმი იყო რომ ეს არ შეიძლება ეს შეიძლება ავდექი და ვთქვი ეხლა დაგვეყუპა 19 ხო მოხდება კიდე 19 დაგვეყუპება მე 1019 და ასე ვიაროთ მეთქი და ეხლა ხალხი კიდე ჩვენზე და ხალხი ბოლოს გადაწყვეტს რა უბედურება ხო და გამოსავალი რა გამარჩევნებია რა მოდი მათივე კანონით მოუგოთ აი მათ მოედანზე მოუგოთ ხო წერია გასულისფრება აქვს ვინ იტყვის ამას ეს უნდა თქოს კანონიერმა ორგანომ მათივე კანონებით რა ვერ გიკამათონ ვერაფერზე მეთქი ეხლა სიმართლეს ჩემი იმას კერგად ეტობა გულში ყოლას ხონდა იმ წუთში დამეთახლა ამ ყვენიქა ირაკლი მელაშვილი, ზვიად ბოკუჩავა, ნუ თედო რა თქმა უნდა პატაშვილი, არველოდი ვაჟა ადამიანი, რომელიც უფრო რადიკალურად განწყობილი იყო თემოქორე. Ну, გადავწყვეტეთ ეს და აი ეს შევიკრიბეთ და წავიდა აი მართლა ინტენსიური საარჩევნო მუშაობა და ნუ შედეგები ვიცით. შედეგები ვიცით. ვირფასო მეგობრებო. ლევანდელი მიტინგი გახლავთ, როგორც გამოვაცხადეთ ინა საარჩევნო და ინა სარეფერენდუმო მიტინგი. ბატონ კაკო, დღეს არის 31 მარტი, ზუსტად 33 წლის წინ დღევანდელ დღეს მოხდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის რეფერენდუმის, ნუ ჩატარდა, ასე ვთქვათ. აი თქვენი იმ დღევანდელი განცდა მინდა რომ გაიხსენოთ და აუცილებლად მინდა გკითხოთ ასევე რა ემოცია გქონდათ, როდესაც დამოუკიდებლობის აქტს ხელი მოაწერეთ. ო, ეს სხვადასხვა, აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი, რომ ფანტასტიკური შედეგი იქნებოდა რა. Ну, ახო ფლათ 100%-იანი გამოვიდა. ესე იგი, როგორ ვინც წინააღმდეგი იყო, 90%-მა მიიღო მონაწილეობა აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში. ანუ ვერავინ იტყვის, რომ მთელ ტერიტორიაზე ვინც არ მოვიდა 90%, ჩავთვალოთ, რომ აი 10% ისიც წინააღმდეგ არ მიცახმა. უბრალოდ არ მოვიდა. დანარჩენი შედეგი იყო თავი რა არის რეფერენდუმში ეს მოიპოვეთ ბრძოლით სამ 4 ჯერ მანამდე 4 წლიანი ინტენსიური და ზვიადმა ესეც არის აგვირჩიეს ამ ლოზუნგით ხო და მოუკვიდე ხوار მოგვიტყუებია ვიმე და მე ხوار როგორ მოგვიცხადებინა რა ტყუილი იქნებოდა და მაინც ზვიადმა მთელი ერი გახადა თანაზიარი ამ საქმის და სამუდამოა ეს ამის წყალობით თანაზიარი გახადა თელი ქვეყანა და ვერავინ ვერ შეგვიკამათა და ვერ შეგვიკამათება ვერაზროს ნუ ჩვენ თვითონ თუ გავგიზდებით და წახვდებით და დავთმობთ თორე ამას ვეღარავინ შეგვეცილება აი ეს მნიშვნელობა აქვს 31 მარტს თქვენ იყავით იმ პერიოდში ზვიად გამსახურდიას და ზოგადად იმდროინდელი მთავრობის ნდობით აღჭურვილი პირი ვინც დადიოდით და ხდებოდით ამ სოფლიო ლიდერებს. აი, რას გამოყოფდით მაშინდელი გამოცდილებიდან და
რა იყო თქვენი აზრით მთავარი შეცდომები, რომელიც დასავლეთმა დაუშვა საქართველოსთან მიმართებაში? ძალიან კარგი კითხვა. ჩვენი გოგოხაში, კარგი გოგოხა. ახლა ზვიადი არ დადიოდა მოსკოვში. გზავნიდა მე იყო ფედერაციის საბჭო, ასეთი რესპუბლიკების ხელმძღვანელები. Და იმის მუშაობაში მონაწილეობდი. ესე გორბაჩოვთან ჯერ ხო თათბირი 6-8 საათი გრძელდებოდა. Მე თუ გაუბედავდი ხოლმე, რომ პირიქურ მიხალციერ გეჩნა. ხო, კომუნისტი მე არ ვიყავი, ახალგაზრდა ვიყავი, ყველა სიმპათიით იყო განწყობილი პიროვნულად, ხო? Და ყველანი აყვებოდნენ ხოლმე და ასება შეფოდით ხო? სხვა ვერაცვეთნიან. ხო, თუმცა მე მაინტერესებს აი მთავარი შეცდომები, თქვენი აზრით, აი დღევანდელი გადმოსახედიდან დასავლეთის საქართველოსთან მიმართებაში. დასავლეთი არ ვკითხო, ამერიკაში ვიყავით ერთი თვე ხო თქვენ? ახლა იქ პირველი მოადგილე ვიყავი, მას თავმჯდომარეს ამერიკელს ეგეთ რავი ვაის პრეზიდენტ, ვიცე-პრეზიდენტი. Მე ფიქრობდი ვაი და ვის პრეზიდენტი ვარ მართლობა რა როგორც არის. ერთი თვე ვიყავით. სენატში მოგვითხარი რომ 11-12 კაცი მოვიერეთ. აქედან რამდენიმე იყო მომხრე მხოლოდ ჩვენ დამოუკიდებლობის. აი ბაიდენი საგარეო კომიტეტში იყო, თუმცა დემოკრატი იყო. მაგრამ რესპუბლიკელებს პატივს ცემდნენ. Და თან ისე იყო, რომ შევხვდით 15 წუთი გამოყოდნა ის ხონდა სხდომა. Და რომ დავიდა ლაპარაკი მარტივი რამე მკითხა, ისაო შენ რას ფიქრობ რო საბჭოეთი და არ რუსეთი იგივე იქნება მე. ეს მოიცილებდნენ ხლა ამას, როგორც მაშინ მოიცილეს იმპერია, მეფე და იგივე იქნება მეთქი თუ არ მიხედავ და თუ მართალი ხარ რო. მე და აი მათ ვერ ვარწმუნებო თავის კომიტეტზე მითხრა. Ну, ვიჩვიც წავაგებ, რომ დავაყენო საკითხიო თქვენი მხარდაჭერისო. Რამე შეგიძლია უთხრამოთ. Кай მეთქი და აი ფეგურთის მეორე ტაიმში სათამაშო თუ არ გამოვიდნენ, თუნდაც 40-0 რო კონდეს მოგებული პირველი. საჯი ხო წაგებას ჩაგეთვის მეთქი. აი გიქნება სოცქვეყნები მოიგეთ და ჩვენ თუ დააქტოვებთ. Წაგიგე. Ну, расავობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები იმ პერიოდში წინა აღდეგი იყო საბჭოთა კავშირის დაშლის. Мама, ოფიციალურადაც და ისედაც სადაზურო ცენტრალურ სადაზურო სამართლოს ხალხ შეხვდი კაც და იმათ მითხრეს ბოლოს ერთი თვის მერე ეტყო მადევნეს თვალი და იქ რაღაც პრესკონფერენციაზე გაიხუბრება გამომივიდა რომ ადგა კაცი და ჯერ იყო თავში ადგა ვიღაცა სულელი და თუ მოგზა მითხრა რომ გჯერა თო რომ განთავისუფლდებაო საქართველოო მე ვთქარ ეხლა 200 წლის წინ რო აქ ესე ფიქრათ ვაშინგტონში ვარ. ახლა მე და შენ ასე ვილაპარაკებდით. მეთქი და ამას შეერთებული შტატები ერქმეოდა მეთქი და ავტაში და ის ტიპი გაიძურცა. და ბოლოსში ხო გორბაჩოვზე თქვი ახლა ცუდი არ მინდოდა, თლაც ტყუილიც არ მინდოდა, მკითხეს როგორ ირთვევ გორბაჩოვი მეუნება მეთქი მართლა მითხრა რომ ისე მიყურს საქართველოს საბჭოეთი არ წარმომიდგენია საქართველოს გარეშე. Და ჩემი დამტვრული ინგლისური ძალიან სასაცილოდ გამოვიდა და ნუ გორბის ოდ მოეწონა რომ არ ვაგინე რა. Да ну, მიყვარს საქართველოს. რო ჩამოვიდი, შეხვედრა რა ითხოვა და შეხვდი და ვილაპარაკეთ 2 საათი. ამერიკა როგორია, იცი? იქ მითხეს კიდეც, თემა თუ არ მუშავდება, ყოველდღე შენ თუ იმას არ ამუშავებ. საერთოს ხსნიდნენ სავაჭრო კულტურულ წარმომადგენლობას. ჩვენ უნდა გაგვეხსნა იქა და დოული იტყოდა რომ ამ საწალმა ხალხმა რაღაცა 100,000 დოლარი მოხიკა ოროთახში ამერიკის სიყვარულით ეს გახსნა. Да чвера гвигис რომ იქ სავაჭრო კულტურულ საელჩო პრაქტიკულად და რეზიდენტურა ცხადია. ხო? Ну ახლა იყო იქ იყო მართლა თავგამოდებული მომხრეები, მაგრამ პრეზიდენტი წინააღმდეგი იყო. უკრაინაში განცხადება გააკეთა საჯარო, მაგას დაანებეთ, მაგას თავიო. Да ზვიადი მაგას გამოიპასუხა მერე რომ აი ბუშიო და ვინ გამოდგა მართალი. ზვიადო პროცესი არ ესმისო. თურმე ვის არ ესმოდა ამხანაგ ბუშს. დაიშალა საბჭოეთი. ანუ რა ზვიად ესმოდა და უნდა და ის მოხდა. ადამიანებს კი ვერ გააგები დიდი ქვეყნის მართლობა, იმას კი ანიშნავს, რომ დიდი მეტი ჭკუა აქვს, ვიდრე შეიძლება პატარა ქვეყანაში კაც. ეხლა ზვიად ჭკუით კი არ მოძდა სიყვარულით, მონდომებით რა, ეგეც სხვა თემა. Და შეცდომა ეს იყო მათი, რომ არ უჭერდნენ მხარს. ამიტომ მაშინ ნაკლები პრობლემა მოხდა, მაგრამ აი ეხლა მოდის პრობლემები. მაშინ რომ მათ ეს ეფიქრათ და მზად ყოფილიყვნენ საბჭოეთის დაშლისთვის, დღეს ნატოში ვიქნებოდით. ვიქნებოდით გარანტირებულად და ევროკავშირშიც. ძალიან საინტერესოა თქვენი მოსმენა და ბოლოსკენ უნდა წავიდეთ. ბოლოს უნდა გკითხოთ საკმაოდ საინტერესო დატვირთული პოლიტიკური ცხოვრება გაიარეთ. ყველაზე დიდ
წარმატებათან შეცდომათ რას მიიჩნევს თქვენი კარიერის განმავლობაში? Ну, წარმატება დამოუკიდებლობა და აფხაზებთან კომპრომისი, რომელიც მართლა არავინ არ იცის და იდეალური ვარიანტი იყო მაშინ. Ხოლო შეცდომა, ჩემი პირადი შეცდომა და ესე გამოვიდა რომ ხელისუფლებაც რომ წამოვაყენეთ 16 სექტემბერს რიგარეში საპარლამენტო არჩევნების ჩატარების წინადადება. განცხადებაც კი გამოაქვეყნეთ. Და ვიცოდით ზვიადი გარემოცვა წინამდებ იქნებ და არ შემითანხმებია მასთან. მე დავცხედით და დამეთანხმა. Და შეცდომა დაუშვი ის რომ მითხე მაშინო ის კანონ პროექტი და განის მოამზადა თუ ამის თაობაზე. ჩავედი ჩემი ბიჭები დავცხედი და 4 საათი ჩავედი და გადაათქმევინეს. გადაათქმევინეს. შევწი იმაში რომ ჯერ იმ ხალხს უნდა დავლაპარაკებოდი ვინც გადაათქმევინა. ხო ის ამას გამოცდილება უნდა ინტრიგანობის. ხო და მე არ მქონდა ეს. Და მე რეზვიაც უნდა მეთქვა. Da şevçti ro ar mivat eki amaz bolumdu da ari bolumdu ar gavitane da ar da varçmane ra. Me pikro pro imo bedure bas gada varçende. Atkma ona vali magi de moi gibi de me ar va pirepti bu nazile o bas var gamo suli or ragatsa me mak ragats interesi. İm de şevçse iş konu tu ego natu ay çuğan gal kolyan. Vinci ki mukada te bule biyik onda es tuytonda. Yık tuğu sajarot me ar va pirepti. Tuğun da gupam tuyat, da gupam sakartelos. Ხო ისე აგიხდეს რა. Და მე ვთვლი რომ აი იყო შეცდომა ჩემი რომ ეს არ ვერ გავიტანე ბოლომდე რიგარეში საპარლამენტო არჩევნები. აი ეს იყო საბედისწერო შეცდომათა რომელიც ნახა მე რა მე ბოლოს და ბოლოს აღარ გამოვიარე, ბევრი პრობლემა მქონია და მაქვს, მაგრამ არ და ჯერ დაიღუპა ქვეყანა დაიქცა. დღემდე წელში ძლივს ვიმართებით. იქიდან გამომდინარე და აი ეს ფიქრობ რომ ცოტა ისე ხათრი გაუწია თხოვა ბოლოს რომ ჩვენი მოწინააღმდეგეები სპეკულირებენ ამ თემით და თვლიან რომ შენო გადამიდექიო და მე კი ვიცი რომ ეს არ არისო მაგრამ ისინი და მართლა ისე იყო აი ეს ასე და იქიდან ოპოზიციიდან გონიამ ხარ დამიჭირა ეს ვინა მარტო თედომ და რამდენიმე აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნებას ხო არაფერი ამ გამოცდილებით მოახერხებდი იცი რა მე მიყვარს გავლენის მოხდენა მოვლენებზე დადებითი ცხადი რამდენადაც მე შემიძლია ის შედეგი მაკმაყოფილებს. ასე ვარდების რევოლუციაშიც გაცილებით მეტი წვლილი მაქვს ვიდრე ვინმეს გონია. ახლაც ხვლართავ რაღაცა ინტრიგას არ დაგიმოლავ შენ როგორც ჩემ კარგ გოგოს და მეგობრის მეუღლეს და მეგობარს. ხვლართავ რომელსაც რო თქვა ხო რაღა ინტრიგა. არა რა თქმა უნდა აღარ და არ იქნება ინტრიგა. როცა მოხდება გიჩურჩულებ შენ. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. აი ხარ, მადლობა.